ხელოვნური ინტელექტის აზრით საქართველოს საფეხბურთო ნაკრები ისტორიულ ამაღლებას განიცდის. ჯერ კიდევ ცოტა ხნის წინ საქართველო ვერ ხვდებოდა დიდ ტურნირებზე. დღეს კი ქვეყანას ეიმობს ევროპის ჩემპიონატის პლეი-ოფში გასვლას, ხოლო მთელი გუნდის სატრანსფერო ღირებულება 201 მილიონ ევროს აჭარბებს. ეს აბსოლუტური რეკორდია. ამ ნაკრების გული ხვიჩა კვარაცხელიაა. ნაპოლის ვარსკვლავი, ერის კერპი, ფეხბურთელი, რომლის ფასი თითქმის 90 მილიონია. ის უბრალოდ მოთამაშე არ არის, ის არის ახალი საქართველოს სიმბოლო, კაშკაშა, უშიშარი, თავდაჯერებული. მეკარე გიორგი მამარდაშვილი, ვალენსიას კარის მცველი. მისი ღირებულება 40 მილიონ ევროს აღწევს. მაგრამ ქართველებისთვის ის ფასდაუდებელია. ის მეკარეა, რომელიც იმედი ხდება მაშინ, როცა ყველაფერი დაკარგულად ჩანს. თავდასხმაში ბრწყინავს გიორგი მიქაუტაძე, საფრანგეთის ჩემპიონატის ერთ-ერთი საუკეთესო ბომბარდირი. მისი ფასი დაახლოებით 20 მილიონი. ხოლო სულ ცოტა ხნის წინ ის მხოლოდ ოცნებებით სავსე ახალგაზრდა იყო. მათ გვერდით დგანან ახალგაზრდები, რომლებიც უკვე ათამაშდნენ: ზურიკო დავითაშვილი, საბა გოგლიჩიძე, თითოეული მათგანი მილიონებს ღირს. და თითოეული მზად არის ყველაფერი გაიღოს ეროვნული ფერისთვის. საქართველოს ნაკრების ღირებულების ზრდა 2023 წელს დაიწყო, მაგრამ ნამდვილი აფეთქება მოხდა 2024-2025 წლებში, შესანიშნავი თამაშების შემდეგ როგორც შესარჩევში, ისე ევროპის ჩემპიონატზე. დღეს საქართველო ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ღირებულების მქონე ნაკრებია ევროპაში. ის უკვე წინ უსწრებს ზოგიერთ მსოფლიოს ყოფილ ჩემპიონსაც. მაგრამ ეს ისტორია არ არის მხოლოდ ციფრებზე. ეს არის რწმენაზე. რწმენა იმისა, რომ პატარა ქვეყანას შეუძლია დიდი სიტყვით გამოსვლა. დღეს მსოფლიოში აღარ ეკითხებიან, ვინ არიან ქართველები, დღეს ამბობენ, შეამჩნიეთ როგორ თამაშობენ და ეს მხოლოდ დასაწყისია.